ხარი რომელიც სიმყუდროვეს უქმნის ოჯახს აი ნახეთ როგორ აშენებს იდეალური სიზუსტი თავისუფლად ვიცად გამო ეს ბატკი უნდა გამოვიდეს 21 დღე უნდა ლექსო ესე იგი რომ გამოვიდეს კვერცხიდან ჩადებული მუშა ფუტკარი ყველთვის აზრის იყო რომ ესე ინოვაციური მეთოდით ორმაგი მყნობის მეთოდით გამოყვანილი დედების ბაზაზე შეგვექნა ესე იგი საპაკეტო მეურნეობა და მოსახლეობის მიგვეწოდებია ძალიან იაფად ფუტკრის ოჯახი ლაგის წევრია 23 კაციანი ლაგია რომელმაც ესე იგი შეფასებებს აკეთებს ყველაფერს და შემდეგ ესე რეკომენდაციას იძლევა რომ პირველად ჩვენ ასე გავიბაჯოთ ესე და მივიღეთ ეს გრანტი. ადგილობრივები უფრო ჯობია მეგრე ვთქვი იმიტომ რომ რაიონის სპეციფიკა კარგად იციან უფრო ადვილად ვიგებენ და ადვილად მოდიან ყველაფერამდე.